Ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელი ქვედა საზანო გაზიფიცირდა. ნახეთ ვრცლად ჩვენ სიუჟეტში. Რა შეზღუდვები დაწესდება პოლიეთილენის პარკებთან დაკავშირებით და როგორ ხვდებიან მოქალაქეები მთავრობის ინიციატივას. მარგვეთი 2006-ის ჭაბუკთა გუნდების წარმატებული სტარტი ნახეთ საინფორმაციო გამოშვებაში. Ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელი ქვედა საზანო გაზიფიცირდა. ვიცე-პრემიერმა ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემ შეპესე საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ირაკლი ბენდელიანმა, სოკარ ჯორჯია გაზის დირექტორმა აზერ მამედოვმა და ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებმა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვედა საზანოში ახლა დაშენებული გაზგამანაწილებელი ქსელი დაათვალიერეს და სოფლის ცენტრში ჩირაღდანი აანთეს. გაზიფიცირების სამუშაოების შედეგად ბუნებრივი აირის ქსელი ში ჩართვის შესაძლებლობა აქვს ქვედა საზანოში მცხოვრებ 1728 ადგილობრივ ოჯახს. ეს ვიმყოფებით ზესტაფონის რაიონში, სოფელ ქვედა საზანო, სადაც დასრულდა გაზიფიცირების სამუშაოები. ამ პროექტის 1728 ოჯახს ექნება შესაძლებლობა ისარგებლოს ბუნებრივი აირით. დღეის მდგომარეობით ამ წუთში დაერთებულია დაახლოებით 7 ოჯახი, თუმცა ეს პროექტი დაერთებების მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში იქნება დასრულებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ არა მარტო ზესტაფონში, ზოგადად მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს გაზიფიცირების სამუშაოები. ჩვენ კარგად გვესმის, თუ რამხელა მოთხოვნაა ბუნებრივ აირზე და შესაბამისად მთავრობა, ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ ეს პროექტი უახლოეს მომავალში მთელი ქვეყნის მასშტაბით იყოს დასრულებული. გაზიფიცირება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის. მათი თქმით, ბუნებრივი აირის ქონა სოფელში ბევრ პრობლემას მოაგვარებს. ახალგაზრდების აზრით, ეს ქვეყნის მშენებლობისთვის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. გაზი სოფელში ბევრ პრობლემას მოაგვარებს. საწვავის პრობლემაც, სისუფთავისიც იქნება, გონიერებისიც იქნება, ღონიერებისიც იქნება და ყველაფრის პრობლემა მოგვარდება. ახალგაზრდებისთვის, ზოგადად საზანოზე ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ეს პრობლემა არის მოსახლეობისათვის ძირეული პრობლემა არის, ასე ვთქვათ, და მოგვარდა დღეიდან ეს პრობლემა და მოსახლეობა იქნება უფრო კმაყოფილი. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მოეწყო 87.357 გრძივი მეტრი გაზსადენი. სამუშაოებზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაიხარჯა 2.300.000 ლარი. გაზგამანაწილებელი ქსელის ექსპლუატაციას კომპანია სოკარ ჯორჯია გაზი განახორციელებს. შეგახსენეთ, რომ 2014 წელს ბუნებრივი გაზის ქსელზე მიერთების ტარიფი 600-დან 400 ლარამდე შემცირდა. მოქალაქეებს შემცირებული ტარიფის გადახდა 25 ლარიანი პორციებით 16 თვის განმავლობაში შეუძლიათ. 2017 წლის 1 სექტემბრიდან 10 მიკრონზე ნაკლები სისქის პოლიეთილენის პარკების იმპორტი და წარმოება იკრძალება, ხოლო 2018 წლის 1 იანვრიდან 15 მიკრონზე ნაკლები სისქის. ინიციატივა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ეკუთვნის. საკანონმდებლო დოკუმენტზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს. უწყებაში განმარტავენ, რომ ახალი ინიციატივა საქართველოს ტერიტორიაზე პოლიეთილენის პარკების გამოყენების შემცირებასა და შეზღუდვას ითვალისწინებს. შევხედავთ, გაანალიზდება, შეფასდება, რა შედეგი ეს გამოიღებს ეს პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით და შემდგომ ეს კიდე გაგრძელდება, იმიტომ რომ შეიძლება ფასი კიდე უფრო მეტი აიწიოს მაღაზე და შემდგომ ეტაპზე შესაძლებელი არის კიდე უფრო მეტი სისქის თქვათ პარკები იქნეს აღზე. საბოლოო მიზანი არის ის რომ ეტაპობრივად განხორციელდეს კონისებები და პლასტიკის პარკები ამოღებული იქნეს მოხმარებიდან, გამოყენებიდან და ჩაანაცვლოს ბიოდეგრადირებადმა პარკებმა.
Garemos datsvis saministroshi ganmartavan rom tkheli parkebi karismiera adulat gadaitaneba da garemo binzurdeba. Misi pirvel etapze agrzalvis martebuloba sore da amito miachniat. Uzqebashi fikroben rom 15 mikronze meti siskis polietilenis parkebis gamoqenebaze pasi datsdeba, rats mis didi odenobit gamoqenebas sheamtsirebs. Sakanomdeblo initsiativas dadebitat khvdebian akhaltsikheli movajraebi. Იყოს ძვირი, იყოს არ არის პრობლემა. უკეთესია. რატო? მალე არ გაფუჭდება საგონელი. მაგისტრის გარებოს დამბიძრინვისა ცუდი არის. პოლიეთილენის პარკი. კი. პოლიეთილენის პარკის გარემოში დაშლას ასეულობით წლები სჭირდება და ეკოლოგიურ მდგომარეობაზე უარყოფითად მოქმედებს. მაშინ როდესაც ბიოდეგრადირებადი პარკი გარემოში დაშლას 3-6 თვიდან იწყებს. სამინისტროში განმარტავენ, რომ ქვეყანაში პოლიეთილენის პარკების მოხმარების შემცირება და საბოლოოდ მისი მთლიანად დამოყება მოხდება. ინიციატივას დადებითად ხვდებიან ახალციხის მაცხოვრებლებიც. რა თქმა უნდა, უკეთესია. პოლიეთილენის პარკები დიდხანს რჩება, გარემოს აბინძურებს. უკეთესია ჩემი აზრით. ძალიან დაბინძურებულია ქალაქი და არიწმინდება. ქუჩაში სადაც გაიხედო, ყველგან პოლიეთილენის პარკი ყრია. და ეს, რა თქმა უნდა, ხოსაშიშია ადამიანებისთვის. უნდა გადავიდეთ. ქაღალდის პარკები მინახავს აფთიაქებში. წამაშო გაგლე ხოლმე, ქაღალდის პარკში გვიდებენ ხოლმე. და პოლიეთილენის პარკი ისეთ უბედურებაა, რომ ნაგავშიც რომის და მიწაზეც რომის წლების განმავლობაში არ ფუჭდება. და მე მგონი ძალიან დიდი ხანი უშვით არ ვიცი, მაგრამ ხევარ საუკუნე, თელერც საუკუნე, მაგით ძლებს მეცაში. ამდენად გაცილებით ჯობია ქაღალდის პარკები. ინიციატივას მიესალმება ახალციხეში მოქმედი გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია აწყურის თავმჯდომარე, თუმცა ნანა ნათენაძე თვლის, რომ ეს გარემოს დაბინძურების ფაქტებს მნიშვნელოვნად არ შეამცირებს. მისი აზრით, ერთადერთი გამოსავალი ქვეყანაში ნაგვის დაყრისთვის ჯარიმების გამგაცრებაა. უნდა დაეწესოს გადასახადიც, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, არჩევითი მოსახლეობა, რომელს შეიძლება ქაღალდს თუ პოლიეთილენის პარკს და პარალელურად უნდა ძალიან მკაცრად შემოვიდეს რაიმე კანონი. თუ გინდა რომ ჩვენ რაღაცა გაკონტროლდეს და რაღაცა პოლიეთილენის მაგივრად ქაღალდმა არ იფრიალოს ჩვენს ქალაქებში. ჩვენ ღვედის შეკრა ვისწავლეთ ყველამ, რომელს არავინ არ აკეთებდა ჯარიმების, ვთქვათ, მორიდების თუ შიშით, რატომ არ შეიძლება რომ ეს რაღაცნაირად დავრცელოთ? პოლიეთილენის პარკი გარემოში თავისი ქიმიური შემადგენლობის გამო 400 წელზე მეტხანს რჩება. არ არის ბიოდეგრადირებადი და რთულად იშლება. ტოქსიკური ნივთიერებებით აბინძურებს ნიადაგს და მიწისქვეშა წყლებს, აღწევს კვებით ჯაჭვში. მისი წარმოება მნიშვნელოვან თანხებთან და რესურსებთან არის დაკავშირებული, თუმცა გამოწვეული ზიანი გაცილებით დიდია. დაახლოებით 1 მილიარდი ზღვის ფრინველი და ძუძუმწოვარი იღუპება წელიწადში პოლიეთილენის პარკების გადაყლაფვის გამო. 1 აპრილიდან მარგვეთი 2006-ის ჭაბუკთა სხვადასხვა ასაკობრივ გუნდებს შორის ჩემპიონატი დაიწყო. დასავლეთ საქართველოს ჩემპიონატზე მარგვეთის 5 ასაკობრივი ჯგუფი მონაწილეობდა. 2006 წელს დაბადებულმა ახალგაზრდა ფეხბურთელებმა პირველ ტურში გასვლითი შეხვედრა ჩაატარეს ქუთაისში. მათ მოწინააღმდეგე ქუთაისის მართვეს გუნდი დიდი ანგარიშით 5-1-ზე დაამარცხეს. თავი ლუკა კახნიაშვილმა, სანდრო კვანტრიძემ, ბექა ლაბაძემ და საბა აბრამიშვილმა გამოიჩინეს. წარმატებული სტარტი ჰქონდათ ასევე 2005 წელს დაბადებულ მოზარდებს. 2 აპრილს მათ თერჯოლაში ჩაატარეს მატჩი ადგილობრივ საპოვნელასთან, რომელიც გამანადგურებელი ანგარიშით 7-0 დაამარცხეს.